მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენ ვყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც მინდა ტარო გაგიშალოთ, საჯარო იქნება ეს, რა თქმა უნდა, ეს გაშლა. ოქტომბრისთვის პროგნოზი მოგაწოდოთ, როგორი იქნება ოქტომბრის თვე თქვენთან მიმართებაში. ნახოთ, აბა შევხედოთ, რისთვის უნდა იყოთ მზად. ზოგადად ოქტომბრის თვე როგორი იქნება ყველასთვის? ნახოთ, აბა შევხედოთ. დარჩით ვიდეოს ბოლომდე. აგვისტო-სექტემბერი გავატარეთ აი ამ საუბრებში, ომის საშიშროებაში, რუსების და უკრაინელების შემოსვლაში. შემოსვლაზე ვსაუბრობდით და ვღელავდით. მოკლედ მე მგონი თქვენც ხვდებით, რომ ჩვენი ყოველდღიური საფიქრალი და მდგომარეობა არ არის მაინცამაინც დამშვიდებული. ვნახოთ ოქტომბრის თვე როგორი იქნება ჩვენთან მიმართებაში. ყველა სფეროში ვნახოთ. ესე იგი, ოქტომბრის თვე, არა, ჯერ ზოგადად, ესე იგი, ორ ნაწილად გავყოთ, მოდით, დღევანდელი აი ეს საჯარო გაშლა. პირველი ნაწილი იყოს ასეთი, ზოგადად პირველი 10 დღე, თქვენ ხომ 30 დღისგან შედგება, ხო? ოქტომბრის თვე, პირველი 10 დღე, მეორე 10 დღე და მესამე 10 დღე. ანუ პირველი დეკადა. ვნახოთ, როგორი იქნება პირველი დეკადა ოქტომბრისთვის. ოქტომბრისთვის პირველი დეკადა, პირველი 10 დღე. მეორე 10 დღე. მესამე 10 დღე. ნახოთ, აბა პირველი 10 დღე როგორი იქნება ზოგადად ყველასთვის ოქტომბრის თვე. ოქტომბრის თვე იქნება ასეთი. Ну, თქვენი მიზნები ჩანს, თქვენი შემართება ჩანს, თქვენი დასახული რაღაცა გეგმები ჩანს, მაგრამ ამის პარალელურად არის პირადი საკითხებიც, რაღაც ცოტა სინანული, ცოტა ნერვიულობა. ოქტომბრის თვის პირველ დეკადაში. ზოგადად, ისე ვამბობ. ზოგადად ვამბობ. ეს ყველაზე შეიძლება ყველაზე არ რეზონირდება. ზოგად ტენდენციას ვამბობ, რომ ოქტომბრის პირველი 10 დღე როგორი იქნება. ესე იგი, თქვენი მიზან დასახულობა ჩანს პირველ 10 დღეში და თან ამის პლუს, ესე იგი, როგორც წყალქვეშა დინებები, რაღაც გიშლით ხელს, თქვენი ემოციები, თქვენი ემოციური განწყობა, რაღაც ისე ვერ ხდება, როგორც თქვენ გსურთ. მაგრამ მინდა გითხრათ, რომ ოქტომბრის პირველ 10 დღეში ძალიან ისეთ ემოციური ფონია წამოწეული თქვენთან, თქვენ ცხოვრებაში. იმიტომ რომ ყველაფერი არც ისე რთულად არ არის, როგორც თქვენ გონიათ. ეხლა ვნახოთ მეორე 10 დღე. მეორე 10 დღე ჩანს აქ რაღაცის მიღწევა, რაღაც თითქოს თქვენი ჩანაფიქრის, მაგრამ იცით რა არის, ისევ და ისევ ემოციური ფონია წამოწეული. თითქოს იცით რა არის, აღწევთ თქვენ ჩანაფიქრს, მაგრამ რაღაც დიდი უკმაყოფილება გაქვთ მაინც. თითქოს ეს არის ცალმხრივი მიღწევა, ცალმხრივი, ცალმხრევად აღწევთ, მაგრამ აი სრული ბედნიერებისთვის რაღაცა გაკლიათ კიდევ, რაღაც თითქოს მეორე მხრიდანაც რომ იყოს რაღაცა ხელშეწყობა, რაღაც აი ესეთი. მესამე 10 დღე. მესამე 10 დღე. მესამე 10 დღე იქნება უფრო, როგორ გითხრათ, აი ეს არის უფრო ფორტუნა, ბედის ბორბალი, რომელიც ტრიალებს თქვენი ინტერესების მიხედვით. ოქტომბრის მესამე დეკადა. ბედის ბორბალი, ანუ ფორტუნა, რომელიც ტრიალებს თქვენი ინტერესების მიხედვით. წარსულზე იქნება ლაპარაკი, წარსულზე, რომელიც არის დასრულებული. და თქვენ ახლა გამოდიხართ, იცით, აი ამ წარსულიდან, ამ წარსულის ფიქრებიდან გამოგაქვთ რაღაცა, ისეთი გადაფასებებს ახდენთ და მომავლისთვის უკვე ხართ მზად, რომ ყარად, კარგად გამარჯვებული აი ესე გადადგათ ნაბიჯები. ეს ზოგადად ოქტომბრის თვე,
პირველი დეკადა, მეორე და მესამე. ეხლა ცალკეული ნახოთ აბა. სქემის მიხედვით გაიშლება. პირველი ოქტომბრის თვე. ოქტომბრის თვე ზოგადად, ეხლა მთლიანად ოქტომბრის თვე თქვენთან მიმართებაში როგორი იქნება? ეს იქნება ნახეთ, ეს იქნება როგორც აი ფინანსებზე თქვენი დარდი, თქვენი მცდელობა რომ უკეთესად იყოთ და უკეთესად იყოთ და სხვათაშორის თქვენ გამოდიხართ როგორ იცით, დაცვა გაქვთ თქვენ რაღაცა პლანეტა ვენერას დაცვა. სიყვარულის სფეროში გამოდიხართ გამარჯვებული ოქტომბრის თვეში. მიუხედავად წყალქვეშა დინებებისა, რაც გიშლით ხელს. ოქტომბრის თვე ზოგადად თქვენთან მიმართებაში ძალიან კარგია. აი ნახეთ, წარმატებები და მიღწევის, მიზნის მიღწევა, იმედების გამართლება. ოქტომბრის თვე ზოგადად. ეხლა ჩვენ ნახოთ შემდეგი, თქვენი შემართება როგორია? თქვენი შემართება ოქტომბრის თვეში. თქვენი შემართება ოქტომბრის თვეში ნახოთ. გადასარევი, გამარჯვების ინსტინქტი გაქვთ, რაღაც ისეთი გამარჯვებული, რომ გამარჯვება დაისადგურებს თქვენს ცხოვრებაში. თუმცა ეს არის უფრო ოცნების დონეზე, მაგრამ ვნახოთ აბა რეალიზება, ვნახოთ რეალიზება. კი ბატონო, არის რეალიზება. ორი ტუზი და ორი ტუზი იმარჯვებს, რა თქმა უნდა. აი ნახეთ, შეხედეთ, გამარჯვების ემოციებში ხართ თუ ოცნებებში და აქ ტუზის კვერთხები, თქვენი მიზნის მიღწევა. ეს პასუხი სხვათაშორის ამოვიდა პირველ გაშლაშიც, ამავე ვიდეოში, რომ ოქტომბრის თვეში რაღაც საკითხში იმარჯვებთ. ეს არის თქვენი შემართება. შემდეგ მესამე, გამოწვევები ოქტომბრის თვეში ვნახოთ აბა. გამოწვევები ოქტომბრის თვეში. კი ბატონო, იქნება ემოციური ფონი არის რაღაცნაირი ისეთი, რომ თქვენ გიშლით ხელს, იცით, როცა ადამიანი ძალიან ბევრს ფიქრობს, ესე იგი იძაბება ის ხო რაღაც თავის ჩანაფიქრზე და აი ეს ჩანაფიქრი მას აქვს გამხდარი ძალიან მნიშვნელოვანი. ცოტა დააგდეთ მნიშვნელოვანება თქვენი ჩანაფიქრის, თუ გინდა თუ უფრო ადვილად მიაღწიოთ და თვითონვე მოვიდეს ეს წარმატება და ეს ჩანაფიქრი. მიზნის მიღწევა ჩანს და სასურველია, რომ დროა თქვენი ნიადაგი განამტკიცოთ, თქვენს საფუძველზე იფიქროთ, როგორი საფუძველი გაქვთ, რომ უფრო ადვილად მიაღწიოთ თქვენს მიზანს. გამოწვევები ოქტომბრის თვეში იქნება ნამდვილად, იმიტომ რომ თქვენი მიზნის მიღწევისთვის სასურველია რაღაც წინასწარ შეამზადოთ, რაღაცა საკითხები მოაგვაროთ, რაღაცა საკითხები გადაწყვიტოთ. ამის გარეშე, აი ამ ჩანაფიქრის მიღწევა ცოტა გაგიძნელდებათ. მწვანე ფერი ჭარბობს აქ. ეს უფრო არის ემოციების და უფრო არის სიყვარულის სფერო. სიყვარულის სფეროში მე ვფიქრობ, რომ სიყვარულის სფეროა ეს, რომელშიც თქვენ გაქვთ რაღაცა ჩანაფიქრი ოქტომბრის თვეში. შემდეგ სიტუაცია და მდგომარეობა, რომელიც საჭიროებს მეტ გააზრებას, მეტ ფიქრს, რომ სადაც დგავთ ნაბიჯს, უბრალოდ ელემენტარულად სად დგამთ ნაბიჯს, წინასწარ გათვალეთ ხო? წინასწარ გათვალეთ და ისე გადადგეთ ნაბიჯი. ეს შეიძლება იყოს ეხებოდეს სიტუაციას, ამავე დროს შეიძლება ადამიანსაც, ადამიანთან ურთიერთობასთან დაკავშირებით.
ეს იქნება ნამდვილი ღვთისმადლი, გამოწვევები ოქტომბრის თვეში, მეოთხე საკითხი. გამოწვევები, ეს იქნება ღვთისმადლი ნამდვილად და ღვთისშეწევნა სამყაროს თანადგომა, რაც ოქტომბრის თვეში თქვენ გელოდებათ. მოულოდნელი, მოულოდნელი ამბავი, რასაც თქვენ არ ელოდებით. დასაწყისში ჩანს, ოქტომბრისთვის დასაწყისში თითქოს იმედი არ აქვს, რომ ასე განვითარდება, მაგრამ ოქტომბრისთვის ბოლოს უკვე ჩანს, აი ძალიან ისე შემოტრიალება თქვენი ბედის პოზიტიურ მხარეს ხდება შემოტრიალება და ისე იქნება, როგორც თქვენ გინდათ. მაგრამ გაითვალისწინეთ, რომ ეს იქნება მოკლევადიანი, ასე ვთქვათ, გამონათება, ვინაიდან თქვენ შანსი გეძლევათ, მოკლედ რომ ვთქვათ, შანსი გეძლევთ, რომ თქვენ ეს უფრო გრძელვადიანად გადააქციოთ. ანუ რა არის იცით, რაღაც კოზირს გაძლევთ სამყარო თქვენ ხელში და დანარჩენი უკვე შენ გააგრძელე გეუბნებათ სამყარო. მე გაძლევ შანსს, დანარჩენი უკვე შენ იცი. აი რაღაც ესეთი მომენტი იქნება ოქტომბრის უკვე ბოლოს. შემდეგ მეოთხე წინააღმდეგობა ოქტომბრის თვეში, წინააღმდეგობა. ვნახოთ აბა წყალქვეშა დინებები როგორ ხედავს. წყალქვეშა დინებებს როგორ ხედავს. იმპერატრიცა მოგივიდათ. მამაკაცის და ქალის მიმართებაში იმპერატრიცა ორივე შემთხვევაში გამარჯვება. კი ბატონო, იგივენაირი სამი არკანი ამოვიდა. მე გონი დაინახეთ, რომ კარგად ავჩეხე. დასტა, აი ნახეთ, ისე იგივე იმპერატრიცა და ღვთისმადლი. ღვთისმადლი სამყაროდან შეწევნა, მაგრამ ეს არის კიდევ გეუნებით, ეს არ არის გრძელვადიანი შეწევნა. თქვენ უნდა მანამდე, ესე იგი, თვის ბოლომდე არის კიდევ დრო და მანამდე უნდა გადახედოთ იმ სიტუაციას, რა სიტუაციაშიც იმყოფებით. ეცადეთ, რომ აი ეს პრობლემები, წყალქვეშა დინებები მოაწესრიგოთ, შეემზადეთ ოქტომბრის ბოლო დეკადისთვის, იმიტომ რომ თქვენ გელოდებათ რაღაც საჩუქარი სამყაროდან ბონუსების სახით. ერთგვარი წამახალისებელი თუ გინდათ, რა ვიცი, კოზირი დაარქვით, ტუზი დაარქვით და რაღაცა, მოკლედ გეძლევათ თქვენ რაღაცა შანსი, პერსპექტივა, რომ ამოისუნთქოთ შვებით და აი ასე გააგრძელოთ, თქვენ განავითაროთ მოკლედ აი ეს პროცესი, ეს კარგი დადებითი პროცესი, თქვენ განავითაროთ, გააგრძელოთ აი ასეთ პალასაზე, გამარჯვების ველზე, გესმით? მსვლელობა განაგრძოთ, აი ასეთნაირად. შეგიძლიათ ეს გადაიღოთ, შეინახოთ მობილურში. ეს იქნება როგორც პროგრამა თქვენთვის, როგორც ოქტომბრის თვე. ოქტომბრის თვე. აი ეს, აი ამას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა, ამ შუა არკანს, რომ თქვენ მოემზადოთ ოქტომბრისთვის, დასასრულისთვის, სადაც გელოდებათ თქვენ გამარჯვება და მადლი ღვთისა, რომელიც მოვა თქვენთან. აი ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი გაშლა, შემოკარგებო. ოქტომბრისთვის პროგნოზი გადმოგეცათ ტაროსაგან. მშვენიერი ინფორმაცია იყო. ამ ინფორმაციის შენარჩუნებისთვის უკვე თქვენ უნდა იბრძოლოთ და ოქტომბრისთვის ბოლო დეკადისთვის უნდა შეემზადოთ, იმიტომ რომ რაღაცა კარგი სიურპრიზი გელოდებათ. დიდი მადლობა, რომ მიყურეთ, დიდი მადლობა, რომ ისმინეთ. ამ ინფორმაციაში გამოხატეთ თქვენი მოწონება და ლაიქეთ ვიდეო ქვემოთ. ამ მოწონებას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს თქვენთვის პირადად, როგორც აი მადლიერების გამოხატვა, როგორც ენერგეტიკული გაცვლა, გამოცვლა. თქვენ მადლიერებას გამოხატავთ ტაროდან, კი მოდის ინფორმაცია. ამ ინფორმაციას დიდი მნიშვნელობა აქვს ტაროსთვის, რომ მან უფრო კარგად ერთგულად გემსახუროთ ის და აგრეთვე ეს მადლიერება არის აუცილებელი ჩემთვის, როგორც სამოტივაციოდ, რომ ყოველდღე თქვენთან ვისაუბრო და გაგიშალოთ ტარო სხვადასხვა საკითხებზე. და რა თქმა უნდა, ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის არის თქვენი ყოველი დალაიქება ძალიან მნიშვნელოვანი. რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლას, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599 577-343, ვიმეორებ 599-577-343. დამირეკეთ და მიმესიჯეთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე, თქვენივე ჩართულობით.
აი ასეთნაირად მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმფარველობა ქონოდეთ მთელი ოქტომბრისთვის, მანძილზე. მომავალ შეხვედრამდე.